ზოგმა შეიძლება იფიქროს, რომ აქ რაღაცავით ვიღაცას ისტირი ან კომუნიზმს ან კომუნისტებს ან სოციალ. არა, ეს უბრალოდ ისტორია და მე მიმაჩნია, რომ ეს ნებისმიერ ქვეყანაში ხო იყვნენ დიქტატორები ეხლა რომელი ერთი ჩამოთვალოთ და მათ მიერ აშენებული, მათ მიერ დატოვებული სიმბოლო, მე ვთვლი, ასე ვთვლი, რომ პირიქით ის უნდა იყოს როგორც ისტორია, ისე უნდა დავტოვოთ. ხო და ეს კარგია, როცა ვიღაცა რო ჩამოდის, უბრალოდ ისტორიისთვის მეტი არაფერი, აი იყო მეტი არაფერი. ეხლა ამას შეიძლება ვიღაცამ გამოაპასო როგორც აუ და რაღაცებს და რაღაცებს უბერავთ, რაღაცებს ვიგონებთ ჩვენ. ეს სასაცილოა ჩემთვის. იმიტომ არ იყოს ახლა რაღაც სიმბოლიკა, რაღაც ისტორია. მეტი არაფერი. თორე ეხლა ვინ იყო ისტორიისთვის ხო ეს დაწერილია და ყველამ ძალიან კარგად იცის. რაზია საერთოდ საუბარი. აიქიდან მეტი არაფერი. ეს გასაგები ანუ საბჭოთა სიმბოლიკაზე და თქვა ფაშისტურ სიმბოლიკაზეც იგივეს ფიქრობ? არა, ეხლა ფაშისტური სიმბოლიკა ეს აბსოლუტურად განსხვავდება ერთმანეთ. ფაშიზმს ებრძოდა მთელი მსოფლიო, თქვენ გახსოვთ, თქვენ საიტან თქვენ პატარა გზამდებით ეხლა და ფაშიზმის გასანადგურებლად მთელი მსოფლიო გაერთიანდა. ინგლისი, ამერიკა, მთელი ევროპა და მთელი მსოფლიო რო ფაშიზმი როგორც მოვლენა, ეხლა ეს როგორ შეიძლება რომ გაამართლო? დღემდე მიდის იმათი გასამართლება და დღემდე მიდის იმათი ისე. ეს სტალინმა გაამართლა ფაშიზმი, რუზველტი, ჩერჩილი და სტალინი ამ სამმა მან გაამართლა. რატომ დაერთიანდნენ? კითხვა არ უნდა დასვა? ხო იცი, ორი უბედურება როა და იქიდან ერთი რო არჩია. ფაშიზმი ახლა ფაშიზმ როგორ შეადარა? მის შედარებაც საერთოდ არ შეიძლება. ამიტომ გაერთიანდნენ და გაანადგურეს და მერე რაც მოხდა და საბჭოთა კავშირი როგორ დაინგრა და რა პროცესები განვითარდა ჩვენ ხომ ვიცით.